აი რა მორთე დაჭამა? კონცერტია, იცი. არ მესწრანება სახეში რომ იყურები და რომ მღერის ამ სიმღერას. Wheel Grigs on fire. Your defense is terrified. ვაიმე! დուն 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 დուն. აი მე ჩემი თქმა. ერთადერთი რაღაცა ვიცოდი და მაგის დედა ესეც მე არ ვტყვი ჩემი. ჭოპა. ჭოპა. მე სქო. Fuck it, მე სქო. მე სქო. Fuck it, მე სქო. Hey, I just met you and this is crazy. P P P P P. აუ შენი დედა ვაწერ. მან გადავიქცე. და დავბრუნდით მეორე ეპიზოდით, სადაც ბატონი ტატო გოუთ ბაციკაძე ბატონ ბენის ბენი თხა ოთარ ბენის არ უნდა რამე ისე? ბენი ჰობიტი ბენი. ესე. დღეს გვაქვს ხუთი კატეგორია, სამი რომელიც მე ავარჩიე და თითო-თითო რომელიც თქვენ აგარჩევინეთ. კატეგორიები იქნება ესე კლასიკური როკი, რომელიც ტატომ აირჩია, new school hip-hop-ი, რომელიც ბენიმ აირჩია და დანარჩენი სამი კატეგორია, რომელიც მე მოგიმზადეთ, ერთი რომელიც აუცილებლად ყოველთვის იქნება ის სიმღერები, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს, White Girl Songs-ი. აჰა. White Girl White Girl Song. 2000-იანების და იმერის პოპები წესით. ხო. ხო, კაი. და სტადიონის ჰიტები. თუ სახელს გამოიცნობ, ვინ მღერის ან შემსრულებელი ვინ არის, ერთი ქულა გეძლევა მაგაზე და დამატებითი ქულა თუ კი სახელსაც იტყვი ამ სიმღერის. ოკეი. ხო. საშუალოზე ორი ქულა გეძლევა და ბონუს ერთი ქულა არის, თუ ორივეს გამოიცნობ და რთულზე სამი ქულა პლუს ერთი. ჯეირანი და ვაჭრობის დაწყებას ვინ ხო, მაგრამ ვაჭრობის დაწყება რაზე? ანუ ვინ აირჩევს? კატეგორიას? ხო. ოკეი, დავაი. ჯეირანი. არასოდეს არ ვაგებ. კაი, White Girl Music-ი. White Girl Music. კაი. და ამან თუ ვერ გამოიცნო სიტყვაზე მე შემიძლია გამოვიცნო. მერე შენ შეგიძლია გამოიცნო. იყოს საშუალო. კარგი ბატონო, ბიტების რაოდენობა, აბა ბენი. სამი იყოს მე. სამი ბიტი? ხო. რა იყოს ორი. ორი. ბენი, ერთი თუ ტატომ დაიწყოს. არა, არა, დაიწყოს. კარლი რეი ჯეპსენი თუ რაღაცა, I just called you, ეგ არ არის? I just called call me maybe არ არის ეგ? არა, არ კარლი ქვია. რეი ჯეპსენი, ჯეპსენი. კარლი რეი ჯეპსენი არის ხო. სახელი? მეცა? არა ხო. Call me maybe არ ქვია სიმღერა? კი, Call me maybe ქვია. ხო. პლუს ერთი ქულა იცი რა შეიარე ხოლმე კიდე? აბა თუ იმღერებ ტატო? არა, ამას შანსი არა. კარაოკეა ბიჭო? არა, ვაფშე არ ვიცი. In my way. Some for a wish, dance for a kiss, looking for this, and now you're in my way. Yours can't hold me. ტექსტი არ ვიცი. ამან იცი ტატო. აი მისამღერე ხო იცი? Where you think you're going, baby? Hey, I just met you and this is crazy. So here's my number. So call me maybe. It's hard to cry მეტი არ მახსოვს. at you, baby. მთავარია იმღერა. კიდე ერთი ბონუს ქულა. ბატონო. მაგის კიდე ბონუს ქულა? აბა რა. მართლა? აუ, და წაიღო, მოიგო თამაში ყველა. ანუ ოთხი ქულა ტატოს. ბიჭო, ისე სახელი რო გამოიცანი არტისტის მახსოვს ეხლა რა. კარლი რეი ჯეპსენი არ მახსოვდა სახელი არტისტის. კარგი არის. ტატომ ოთხი ქულა წაიღო. ხო და მოდი სანამ ტატო კატეგორიას აირჩევს, მანამდე ხომ არ განვიქარვოთ ბიჭებო. აუ, შენგან მაქარია დღეს. მოდი ჩემი კატეგორია მე რაც ავარჩიე ის იყოს კლასიკური როკი. აი გამოვიცნობ ოთხი. კაი, სამს შევეცდები. სამს შეიძლება ძალიან მარტივი იყოს და იცოდე რა. კაი იყოს სამი, სანამ გამოიცნოს. აი როკში ვიცი, ალბათ სამი ბენდი მაქვს. მაგრამ იქნებ ეს იყოს მე რა. ხო რა და აა აუ ბიჭო, რატომ ეცნობა რა არ ანუ რატომ ეცნობა და ასო არ მომდის ტვინში. ძალიან ლელა მაპატიე. ლელა არის ჩემი მამიდაშვილი, რომელიც ბავშვობიდანვე მზრდიდა როკზე, მაგრამ რატოღაც არ გამოვიდა. არ გამოვადექი არ აშკარად. გამოვადექი პროექტი არ გამოუგე. იმიტომ ეს სიმღერა? ვერ, ვერა. ვერ. იცი ვინ არის? ვინ არის არ იცი? ვინ არის? ვინ არის არ იცი? ვინ ვინ? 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 The Who. აა ვენც ქვია The Who და სიმღერა არის ორი სახელი აქვს, ბაბა ორაილი და Teenage Wasteland. ამას ვერ ვიმღერებ, არ ჩართო, არც გავყიდავ ამის სიმღერას, შანსი არ არის. ჰაუსში არის ერთ-ერთი ისე ის დასაწყისში არის. ხო, იცი ახლა რამდენი ქულა ვიღე მე სამი ხო? შენ სამი ქულა არ, ორი ქულა აიღე. თუ ორი. ორი, ახლა ორი ვიღე. ხო. ოკეი. შენ გაქვს ახლა 6-0-ია. ოთხი ქულა აიღო წეღან. ერთი ბენი, გოლი, ერთი. აბა. ქამბექის დრო ხო არ არის? მე ბოლოში მევასებო ხოლმე ამოქაჩო. ამიტომ ყველამ რომელიც იცის და რთული. ყველამ რომელიც იცის და რთული. დავაი, ვაჭრობა წავიდა. რავი იყოს ოთხი. სამი. ორი. ვიცოდი რა. ოკეი, აქედან დაიწყო ოთხი. კაი, ერთი. ყველამ იცისო და. დავაი. ტან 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 ტოტო აფრიკა. არა. არა? არა. როგორ თუ არა. მიდი, მიდი, გავდა ბიჭო, ძალიან გავდა. და ბენის ბოლო ბიდი იყო ამას რამდენს უსმენ? ორი, ორი არის ამისი ბოლო ბიდი, ასე რომ. აუ, რა ცუდი ბიტი ქონდა შერჩეული, თო იმენა ტოტოს აფრიკა იყო შე. რთული მაგიტო იყო. არა, ეს ყველამ უნდა იცოდეს, უეჭველი იცი რომელი იცი? აბსოლუტურად არა, ყველამ იცის. ხალხო, აი ერთი, ვინც იცით ტოტო აფრიკა, ერთით აი ეგ არ იყო, იმენა ერთი რაც რო ჩართო ეგ არ იყო. დაწერეთ კომენტარში რო ეგ იყო. ბენი ვერა? ვერა. რამე ვარიანტი მაინც. Bohemian Rhapsody, რა ვიცი. ვიცი. სამი და ეხლა როგორ ვართ, ვინ იცნობს? დასწრებაზე ვარ? დასწრებაზე არის. აა, ოკეი. მოდი ეხლა გადავალ სამზე არა ოთხზე ვიზავ, იმიტომ რომ დიდად არ იქნება შეცვლილი არაფერი და ოთხი ბიტი. What the არაფერს არ მეუბნება, დედას პეცას, აი ესე რომ შენელებული ვერსია Hotel California-ს. ოღონდ ეს შენელებული. კაი, კიდევ ვერ იცნობ. მაშინ მოდი გავუშვათ. არა. აა, ხო, ეხლა მივხვდი რაც არის. ფუ და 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 რა ქვია ამ სიმღერას და? ბიჭო, ვიცი ეს სიმღერა, კლიპიც ნანახი მაქვს. კი. სილი. ო, კაი დროსია. Kiss from the Rose არის. სილი, სილი, ხო. ხო. ეს ქულა ჩაიწვა. საინტერესო, შემდეგი უეჭველი new schools ვირჩევ ასე რომ ტატო. ტატო რაც გინდა აირჩიე, სტადიონი აირჩიე, რაც დავაი, რო ვითნოლი ვიცადოთ რო გავხადოთ. მოდი სტადიონი იყოს საშუალო. მე გამოვიცნობ მაგას ოთხი ნოტით. გამოიცადე. არა, არა, ბენი შეიძლება. ძალიან გავიმარტივე მე მგონი. ორით. ორით გამოვიცნობ, შენ ერთით გამოვიცნობ მე. დავაი, ესე ბრძოლა მომწონს, კარგია. ტონ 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 ტონ. აი მე ჩემი თქმა და ვიცი, ნუ ნერვიულობ, ვიცი. ერთადერთი რაღაცა ვიცოდი და მაგის დედა ესეც მე არ ვტყვი ჩემი, რავი. დიახ, დიახ. ეს არის The White Stripes, Seven Nation Army. კი ბატონო. ეგ არის. ყველაზე სტადიონის ჰიმნი ალბათ სტადიონის ჰიმნებს შორის ვაფშე. ეს და კიდე ერთი. მიდი იმღერე. We will rock. აყვები მეც. აა ტექსტი ამის არ ვიცი ახლა. I'm gonna fight them all. A seven nation army couldn't hold me back. They gonna rip it off. ცუდია ტექსტი რა გინდა. Taking its time right behind my back. And I'm thinking to myself all night because I can't forget it. Back and forth through my mind behind the cigarette. ძალიან საცდელ შემთხვევაა, როცა თქვენ იცით ეს სტადიონიდან. ხო. და მე ვიცი Battlefield 1-დან. აა, კი, მანდაც არის. ანუ მაგას არ იცი, რომ მე Battlefield 1-დან გავიგე Seven არა, მე სტადიონიდან არ ვიცი. რომელ წლიანი ხარ? 2000. ეს სიმღერა გამოსულა 2003-ში. ეს სიმღერა რო გამოვიდა, მე მაშინ მოусმინე. MTV-ზე რო იყო კლიპი რო ვნახე თავიდან მეც ამისი. მე 2003 წელი ვაფშე არ გემახსოვრება, რა თქმა უნდა, ხო, ხო. თუ ევის იქნებოდი. ვაფშე მე მაშინ მოусმინე. ჩემი აზრით. მე 2020-მდე არ მახსოვს დაჟე ისეთ წელში ვარ. მე მგონი ნაადრევად არა, ეგ ჯობია ექიმთან მიხვიდე. ოჯახური დემენცია ნაადრევად. 2020-დან თუ არ გახსოვს, 20-მდე თუ არ გახსოვს? ბენი, მაგარი კლაჩი მოგიწევს ეხლა, იმიტომ რომ 10-0 არის. აი, new school-ი ადვილი. არა, ყველა new school-ი რა. New school-ი პირდაპირ. რაც გინდა ესე ერთში. ადვილი არა, რთული დაიწყე. ერთით. ერთი. ერთი ნოტით გამოვიცნობ მე. ეხლა მაგარი სპეციალისტი რო ვარ. როგორ წამართ რა? ამაში რატო წამართ? ძალიან მაგ- გამარჯობა. ეს არის X Y Y Tentacion რაღაცა არ ვიცი. ტრევის სკოტის ფინი. ტრევის სკოტის და ტრევის ამღერე. ვაძლევ მე. ამღერე. მიდი ჰა. It's got no time for the night. არაფერს არ ამბობს, აქ მამული არის. ფი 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 ესაა მარტო ეგ. Take it easy, Maurice take გენიალური სიმღერა არის. არა, სერიოზული იყო. ანუ ახლა ორი ქულა ვარ. 10-2? ო. სიმღერები რომელიც ყველამ იცოს, რომელი კატეგორია, რომელი გამოვიყენეთ მაქედან? გამოვიყენეთ რთული. აჰა, მოდი მაშინ საშუალო. ოთხი ბიტით გამოვიცნობ ამას. ოთხით. სამით გამოვიცნობ. ორით გამოვიცნობ. ერთით გამოვიცნობ. გამოვიცნობ. ტრევის სკოტი არა. აუ შენი დედა ვაწერ. იმათ გადავიდე. იმათ გადავიდე. გამაზა. გაიმაზა. მე ერთი შემიძლია გამოვიცნო? თუ გინდა გამოიცანი რა. კი, არ იცი? ეს არის Toploaderis Dancing in the Moonlight. Dancing in the Moonlight-ი. Toploaderi არ ქვია, ბენს? წვიმად გადავიქეცი, რატომ მომესმა ეგრევე მე რა ვიცი. ტექსტი არ ვიცი ამის. მე მარტო მისამღერი ვიცი. ხო, ეს. აი ამას ვერ ვიმღერებ, თავი უნდა გავიპაზორო. არა, ამას ვერ ვიმღერებ ტექსტი. ნუ მოკლედ ეგ არის. მარტო მისამღერი ვიცი. Dancing 12-2 ბენი. Moonlight. 12-2 რატო? 13-ით. სამი ქულა ავიღე. აა. საშუალო იყო. საშუალო იყო, ბაზარი. სიმღერაც ვიდა სათაურიც. ხო, ბაზარი არა, სათაურიც ვარ და სიმღერაც. სერიოზული ცალკე ვარ. აა აი გავწიოთ კიდე ნიუ. ერთ ნოტში ვიყავ. მე არც ერთში. მოიცა? კაი. მოიცა თვითონ. მიდი ტატო. ეს არის პანდემიის ჰიმნი იყო. აი ერთფერს არ მეუბნება არც. Childish Gambino's This is America. არის ეს სიმღერა? არა. არა. აბა ბენი. ეს იცი. The Future-ის Mask Off. კი. ეგრევე რო იცი. ანუ ეს მეც ვიცოდი. არ იცი? არა. სერიოზული. აა, კი. მაგრამ გეტყოდი რომ მელოდია ვიცი თქვა. სერიოზული ლირიქსია, ახლა ნახე. ცურავ ხო ბოლო? აა, TikTok-ზე და იმებზე იყო ხოლმე სულ, ხო, შორტებზე. Percocet, Molly Percocet, Percocet, Molly Percocet, Represent, gotta represent. Chasing chicks, never chase a bitch, don't chase no bitch. Mask off, fuck it, mask on, mask off, fuck it, mask on. Percocet, Molly Percocet, chasing chicks, never chase no bitch, don't chase no bitch. Two phones. აი, იცი, იცი, რას ცოდნია. ხო? 13-4-ია ხო. ტატო შენი ჯერ იყო. მოდი ვყადაოთ და გოგო ის White Girls იყოს White Girl Songs. რთული. რთული. აა მე გამოვიცნობ ოთხით. ერთში გამოვიცნობ. მე ვიცოდი ერთ სიტყვა. დავაი, მიდი, გამოიცანი. შანსი არ არის ხა ეს რო იცოდეს შენ. შანსი არ არის. ეს სკრილექსის რაღაცა. I had a little bit too much. My, როზი კიდე ერთი გინდა? არ ვიცი რა არის ეს. Lady Gaga Just Dance. ეგ არის? ჩემი ოთხი კი არა, ათით ვერ გამოვიცნობ ესე. Red wine. Gaga. Oh, and I had a little bit too much. Oh, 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 მიმღერა. out, inside out, right. No one choose to dance. Yeah, where are my keys? I lost my phone. Oh, oh, oh. Once gone. და გამორთე, რა ჩემა. კონცერტია. იცის კაცო. Record, baby, but I can't see straight anymore. ძალიან მესტარანება სახეში რომ იყურები და რომ მღერის ამ სიმღერას. შენ გიმღერის. ხო. I gotta remember. All right, just dance. It's gonna be okay. Just dance. Be there record, baby. Oh, ეგ არის, ხო. ხო ავიღე ჩემი. ძალიან დავიქრინჯე შე ჩემო. შენ სახეში მიყურები და ლედი გაგას სიმღერას მიმღერის, ხო აი ძალიან მსწორია. მე უნდა გამომეღვიძოს წესით და ტრაკში უნდა მქონდეს შეტენილი ისე ესე. ლეიბი. რამდენი ქულა იყო ხა? ცხრა ქულაზე ავიდა. რა იყო? ხუთი ქულა იყო ხა ეს? ხო. რთული გამოიწვია. რთული იყო და არტისტიანად, სახელიანად და უი. შენი ჯერია ბენი. ჩემი ჯერია. მე ოთხი კი არა, ათი. გოგოების მარტივი? მარტივი. და ერთი. ერთით ეგრევე ხო? ეგ კარგი შეჩემა ეს მეც ვიცი, რო. ოღონდ სიმღერა მიმღერის არ ვიცი. სახელი არ ვიცი სიმღერის. არც მე არ ვიცი. მე მაგალითად არ ვიცი. Making my way downtown, walking fast. ის გოგო პიანინოზე რო ზედათ არ რომ მიდის რა. მე Last Friday Night სიტყვები მეგონა. მის სამღერში არის რასაც მე ბიჭო, ნუ აი ეხლა დამეწია ისედაც. ვერ დაგეწევა მაინც. ერთ ქულას აიღე. იქ მე გამოვიცნო. Now I wonder. არა. ანუ რა ერქვა? ეს მაინც ვერ არის გამოვიცნობ. ვანესა კარლტონის A Thousand Miles. არა, არა. შანსი არა. Thousand Miles ვერ ანუ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი სიმღერა, რომელიც ვიცი მაგრამ სახელი არ იცი. და სახელიც არ ვიცი, არც მომღერალი ვიცი. ხო, ეგრე. მას სულ ეხლა სიმღერა. ე ჩემი აზრით რთული უფრო უნდა ყოფილიყო ვიდრე ადვილი. ბიჭო. არა, ბიჭო, სიმღერა საცნობად მარტივია და. აი ლედი გაგა არ იცოდი? არა. სამწუხაროდ ეს ქულაც ჩაიწვა. ტატო, შენი არჩევანი არის. მოდი სტადიონის ჰიმნები იყოს. რთული. დავაი და რამდენში? ერთში. ხო, რა ვქნა აბა, რა, ორი რო თქვა ერთ სიტყვაში რა. ფუ, ჩემი კარგი. ეს რო ვერ გამო. იმან იცის ეგრევე. და იასნია რომ იცის ბიჭო. არც, ანუ ეს სიმღერა როგორ არ ვიცი, მაგრამ არც ტექსტი ვიცი. ბიტს ვიმღერებ. Jump around ხო არ არის შემთხვევით, აი ერთი წამით მომღერალი აზზე არ ვარ ვინ არის. ვიღაცა რეპერია, მაგრამ არ ვიცი ვინ. თეთრის სახელი აი მაინც თეთრი მიგებ ხო კაი, რატომ try hard. თეთრი არა, მაგრამ სამ ქულას ვერ წავიღებ. White House-ი არა, House of Pain არის. House of Pain ქვია? ხო. აა, ხო, всё. Jump around, jump around. როდის ისმება არ ვიცი. აი ეხლა არის. Jump around. Jump around. Jump around. Jump, jump, jump around. აი, სიმღერაში ნუ ჩამithვლი ამას, იმიტომ არ ვიცი, სიმღერა ნაღდად არ ვიცი და ორი ქულა. კი არა, რამდენი ქულა იყო? რთულია, ხო, სამი ქულა. სამი ქულა. 16 ქულა ტატო ბაციკაძეს. სტადიონი მინდა მარტივი. დავაი, ვაჭრობა. მარტივი. ერთი? იცი ხო ეგრე? კი, აბა რა. Free from Desire, სახელი არ ვიცი იმის. My lover ხო. ვიცოდი, უეჭველი ვიცოდი ეგ რო იქნებოდა. დედა მომიკვდეს ვიცოდი. ანუ სტადიონის სიმღერებში საშუალოში არ რთულში რო არ იყო უეჭველი ვიცოდი. ხო, ანუ ხო. აუ, რა ქვია თო? აი, იტალიური სახელი ქვია თითქოს ქალს. რა ქვია სახელი? ვითხარი ბარემ, ვერ გამოვიცანი. გალა. ა? გალა. გალა, ხო, ბაზარი არა. If nothing more, if it's got more, Fall in love. What you got more, want more and more. People just want more and more. Because I'm in love. What is you looking for? Will Griggs on fire. Your defense is terrified. Will Griggs on fire. Your defense is terrified. Will Griggs on fire. Your defense is terrified. Will Griggs on fire. ამას ამ მუსიკას ხო ვუდუს იმეებს ადევნენ ხოლმე სულ. კი. ეს სიმღერა გააცოცხლეს თავიდან ჩრდილოეთ ირლანდიის ნაკრების გულშემატკივრებმა. კი არა და ხო, მაგათმა, მაგრამ რეალურად უიგანის სოცმენეჯერმა, სოციალურ ქსელების მენეჯერმა Will Grigg ჩრდილოეთ ირლანდიელ ფეხბურთელი მან დრო თამაშობდა, რამდენიმე გოლი რო გაიტანა, ეს სიმღერა გადააკეთეს, დაიწყეს ეგრე სიმღერა Will Grigg's on fire, your defense is terrified. და მერე 2016-ის ევროზე იმღერეს ჩრდილოეთ ირლანდიის ნაკრების გულშემატკივრებმა და მერე სხვა ქვეყნის მქომაკებაც წაიღეს და წაიღეს. ოკეი, რამდენი ავიღე? შენ ეხლა აიღე ორი ქულა, იმიტომ რომ სახელი არ იცოდი. სახელი და 11 ქულას ხარ. რატო? შენი არჩევანი. ჩემი კატეგორია გამოვიცნობ. ერთი ნოტით გამოვიცნობ. ერთი ნოტით გამოიცნობს, რომ არ დაუტოვოს. მზად ხარ? დიახ. ეს არის Paint It Black Rolling Stones. კი ბატონო. აი როგორ ძალიან კარგად ვიცით ერთმანეთის ჩვენი ჟანრები. მარტო აქედან Rolling Stones გამოვიცნობდი, სახელი არ ვიცოდი სიმღერის. პირველივე წინადადება ეგ არის. I see a red door and I want it painted black. მართლა რომ უკარგული რაღაცა არის. წასწრები. უკარგულ არ თვალებში რო უყურებ და ესე უმღერი ტიპს მაგარი კრიფი არის. მე აი ეს ახლა ეწამით ერთი ქულა ავიღე თუ ორი? ორი. 18-ზე ავედი? ხო. ყველა მიცის რომ ისეთი რთული იყო ორი. აი იყოს მაინც ერთი. მაინც ერთი. აი სხვა გზა აღარ არის. სხვა გზა წაგებული გაქვს მაინც. შენ მგონია მოგიგებ ამით თუ რა? ხო, კი. მე მოგიგეთ უკვე. მზად ხარ? ეხლა მე მღარ მაინც ერთი წამი. ერთი წამი, თავიდან ჩართე, მე ვლაპარაკ. ერთი წამი. ოღო, იყო, რა ვიცი. ერთი წამი, მაინც წამი. ვლაპარაკობდი, შეჭება თავიდან ჩაურთე კაცო. აი, აჰა. კოღო. რა კოღო? კოღო ზაფხულში, ფოთში. ფოთი, ტრეკი კოღო. რა ვიცი, რა არის ეს, როგორ უნდა მივხვდეთ? მე ორი ნოტით არ მექნება საშუალება? კი. კი. კასაბიანის კლაფუთი. არა. ბლათ, არა და გავდო. ეგ თუ ყველა მიცის და მარტივი იქნებოდა კასაბიანის. აა, ესა. აა. ახლა მე ვხვდი რაც არის. Prodigy, ხო? არა. ვინ არის? I carry a little bit of loneliness, little bit of disregard, handful of complaints and I can stop everyone can see this. აი But you never wanna want. Linkin Park-ია? ხო. აუ, ეხლა რა გამახსენდა, იცი? როგორ გამახსენდა რომ ვიდეო მაქვს ნანახი, ეს სემპლი როგორ არის გაკეთებული, აი ეს დასაწყისი, იმიტომ რომ ის არის ორკესტრი არის. ხო და უღმად დატრიალებული, ხო, ეხლა გამახსენდა. ხო, ნუ მოკლედ ბატონმა ტატო გოუთ ბაციკაძემ, ტოუტ ბაციკაძეს ვამბობდი რატომღაც, ტატო და გოუთის. ხო ვიცი. გამარჯვებული და გადადის შემდეგ ტურში. რა შემდეგ ტურში? არა, შემდეგ. კარგი დაპირისპირება იყო, უბრალოდ მართლა თითქოს ცალკარა თავიდან დიდი უპირატესობით ვიგებდი და მერე კინაღამ ამიქამრექე რა. ის არ გამოგივიდა რაც გაბროს გამოვიდა. ეს ყო ათობანა, მაგრამ კარებიდან ვერ გამოვედი. ხო. მოკლედ, ტატოს ვულოცავთ გამარჯვებას. ბენი, კარგი მცდელობა იყო. არა, მშვენიერი თამაში იყო რა. წინა ვინ მოიგო? წინა მოიგო დავითმა. დავითმა? მე ვფიქრობ, რომ დავითი და ტატო უნდა დააჯახო ახლა. სადღაც დავაჯახოთ. სადღაც უეჭველი. დავაი. მადლობა ორივეს რომ მოხვედით. პირიქით, მადლობა გავერთეთ. იმედია გაერთეთ. იმედია ყროყინმა ძალიან ხელია შეგიშალათ. თქვათ კარგად რომ ვერ ვიმღერეთ, ეს ვიცით. კომენტარებში დაწერეთ რომლის ნამღერი მოგეწონათ უფრო მეტად და ჩვენ წავედით.